Irakli Okruashvilis sasamartlo protsesze naxevarsaatiani shesveneba gamotsxada mizezi advokatis gadzebeba. Temaze chemi kolega Kuram Rogava mushaobs da polo informatsiitis pirdapri etershi chagvertveba. Kuram rato gaadzebes advokati. Advocates გაძევება გამოიწვია მისი მხრიდან უცენზურო სიტყვების გამოყენებამ. Საუბარია ლალი აფციაურზე, რომელიც ორი ბრალდებულის, გაბრიელ პავლიაშვილისა და გიორგი გაბროშვილის უფლებებს იცავს. Ის დაუპირისპირდა პროკურორს სასამართლო სხდომაზე, როცა მიმდინარეობდა ერთ-ერთი მოწმის დაკიცხვის პროცედურა. Advocate ლალი აფციაური რამდენიმე შეკითხვით მიმართავდა მოწმეს, თუმცა მისი შეკითხვები პროკურორმა გააპროტესტა და როცა ეს Protesti უკვე დააკმაყოფილა მოსამართლემ, ლალი აფციაურმა საკმაოდ უცენზური ფრაზები გამოიყენა, ამის შემდეგ მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ აფციაური საქმეზე აცილების შემდეგ ასევე დაეჯარიმებინა 500 ლარით და მოგვიარებით მას დაატოვებინა სიძულებით და სასამართლოს ხდომა. Მოსამართლე ხათუნა ხარჩილავას ამ გადაწყვეტილებას ლალი აფციაური გაასაჩივრებს, მას აქვს უფლება რომ მიმართოს სასამართლოს აღდგენის მოთხოვნით, თუმცა მანამდე მისი დაცვის ქვეშ მყოფების უფლებებს დაიცავენ ის ადვოკატები, რომლებსაც ამ წუთებში ელოდებიან თბილისის საქალაქო სასამართლოში. Მოსამართლემ ამ ინციდენტის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება რომ ზოგადად დღევანდელი სხდომა გადაედო 19 დეკემბრისთვის, მაგრამ დაცვის მხარის და კონკრეტულად Irakli Okruashvilis advokatis Zviad Kordzadzis motkhovnis shemdeg sxdomaze gamotsxada ნახევარსაათიანი შესვენება და მან განაცხადა რომ სწორედ ეს ნახევარი საათი იქნებოდა საკმარისი იმისთვის რომ ლალი აფციაურის ჩანაცვლება მოხდარიყო ახალი ადვოკატით. Რაც შეეხება თავად აფციაურის განცხადებებს სასამართლოს ხდომიდან გაძევების შემდეგ, პირველ რიგში უნდა ვთქვა რომ მან მიმართა დღეს მედიის საშუალებით გენერალურ პროკურორ არჩილ კბილაშვილს და მოუწოდა მას რომ ირაკლი ოქრუაშვილისა და სხვა დაპატიმრებული პირების მიმართ აღძრული სისხლის სამართლის საქმის შესახებ მოხდეს უფრო ფრთხილი მიდგომა და მან მოითხოვა რომ საქმეზე აცილება მოხდეს იმ პროკურორებისა, რომლებიც ლალი აფციაურის მტკიცებით იყვნენ ჩართული ცრუ ჩვენებებისა და ცრუ მტკიცებულებების მოპოვებაში. Კონკრეტულად რა ბრალდებებზე საუბრობს ლალი აფციაური და რა ფრაზის გამო დაატოვებინეს მას დარბაზი, ამას თავად ადვოკატი საუბრობს. ხალხდასწრებით მიმითითა არასწორად მინდა გითხრათ, არაკვალიფიციურად რომ წამეკითხა ხშირად პროცესი, თუ კი კიდევ გაიმეორებდა მსგავს რამეს ბრალდების მხარე, მე იმ პროცესს რომელიც საკითხვაზეც მიმითითებ და დავახევდი თავზე. რა თქმა უნდა, ეს იყო სრულიად შეგნებული განცხადება და სრულიად დამსახურებული ბრალდების მხარის მისამართით. მე მინდა ბატონ კბილაშვილს მიუმართო, რომ ჩამოაცილოს ის პროკურორები, რომლებიც თითხნიდნენ ოქრუაშვილისა და სხვათა მიმართ იმ ბრალდებებს, რასაც დღეს ვიხილავ, წინააღმდეგ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდი პრეცედენტი იქნება დაშვებული. Ამ წუთებში კვლავ გაგრძელდა კონტრდაზვერვის დეპარტამენტის შიდა ქართლის განყოფილების თანამშრომლის დაკითხვა, რომელსაც დაცვის მხარე კონკრეტული შეკითხვებით მიმართავს. Მოწმე იხსენებს 2011 წლის 23 მაისიდან 25 მაისამდე პერიოდს, როცა ცხინვალის რაიონის სოფელ არცევში იმყოფებოდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები და ისინი ჩასაფრებულები იყვნენ იმ ტერიტორიაზე, სადაც მათი მტკიცებით მიმდინარეობდა კოველი ყუთებისა და ასევე სხვადასხვა ნივთების შეტანა საცხოვრებელ სახლში. Უფრო ვრცლად დაკითხვის დეტალებზე ჩვენ მომდევნო საინფორმაციო გამოშვებებში ვისაუბრებთ.